საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ორგანიზებით და ამერიკის სოლიდარობის ცენტრისა და კერძო მეწარმეობის საერთაშორისო ცენტრის მხარდაჭერით ამ წუთებში დისკუსია იმართება თემაზე, რომელიც დისტრიბუციის სექტორში შრომის უფლებებსა და შრომის უსაფრთხოებას ეხება. Რა ძირითად გამოწვევებს ხედავს ბიზნესი არსებულ შრომით კანონმდებლობაში და რა ძირითად ხარვეზებზე საუბრობს პროფესიული კავშირების გაერთიანება. ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს მხარეების პოზიციებს. ანუკა, მოგესალმებით, გისმენთ. Elene, შეგვიძლია ვთქვა, რომ შრომის კანონმდებლობაში ცვლილებების შესვლიდან თითქმის ორი წელი გავიდა და ცვლილებებმა ისეთი მნიშვნელოვანი მიმართულებები გაერთიანა, როგორებიც მაგალითად სამუშაო საათების აღწერა, ასევე შესვენებისა და დასვენების დროის რეგულირება, ღამით მუშაობა, სტაჟირება. Ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ მიმართულებისა, რომელიც ცვლილებებმა გაერთიანა და რომელმაც ბიზნესს შეგვიძლია ვთქვა, რომ დამატებითი საფიქრალიც კი გაუჩინა. Pandemiis periodში განსაკუთრებით კრიტიკული კულად კერძო სექტორი გვახსოვს, რომ აფასებდა სამუშაო საათების აღრიცხვის საკითხს, ეგრეთ წოდებული ტაბელების წარმოებას, რომელიც გასული წლის 1 მარტიდან ბიზნეს ვალდებულებად ექცა. Სწორედ ამ საკითხებზე ამ წუთებშიც მიმდინარეობს მსჯელობა სადისტრიბუციო კომპანიის წარმომადგენლებთან, როგორც Coca-Cola Bottlers Georgia-ს. წარმომადგენლები ამბობენ, რეალურად ამ მიმართულებით ამოქმედებულ ცვლილებებთან ადაპტირება კომპანიას არ გასჭირვებია, თუმცა კომპანიის იურისტის თქმით დღესაც არსებობს არსებულ კანონმდებლობაში ჩანაწერები, რომელსაც აქვს უზუსტობები. შესაბამისად, კომპანიის იურისტის განმარტებით ამ ჩანაწერებში აუცილებელია კონკრეტული დაზუსტება. Ევანდელი კანონმდებლობა რაც არის, არის აუცილებლად გადასახედი, უფრო მეტი განმარტებითი ნაწილი არის გასაკეთებელი. აუცილებლად სექტორებად უნდა იყოს ჩაშლილი მძიმე სამუშაოს კუთხით ყველა პუნქტი, რაც არის, იმიტომ რომ არ შეიძლება გაიგივებული იყოს სიტყვაზე მძიმე მეტალურგიის შრომის ინსპექტორების და უსაფრთხოების ნორმები და იგივეთი ხელმძღვანელობდეს მსუბუქი მრეწველობა. ჩვენ შემთხვევაში არ იყო ეს რთული, ასე ვთქვათ, მაგრამ მე აბსოლუტურად მისმის ქართული ბიზნესის, ქართული ბიზნეს კომპანიების, რომლებმაც ნულიდან დაიწყეს, ეს არ ქონდათ, ასე ვთქვათ, ნაკანახევი არც რომელიმე კომპანიის წარმომადგენლობისგან და ასე შემდეგ და რთული იქნებოდა მათთვის. თუმცა აღნიშნავ ისევ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რაღაც მოგვიცეს ეს ყველაფერი გაწერილი და ვიცით ეს წესები და მიყვებით, მაინც არის ძალიან ბევრი უზუსტობა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი პუნქტი არის დასაზუსტებელი, დაზუსტება. Შრომის კანონმდებლობაში 2020 წელს შესულ ცვლილებების მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე საუბრობენ ჩვენთან პროფკავშირების წარმომადგენლებიც. პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე რაისალი პარტელიანი აცხადებს, რომ ყველა სექტორში, სადაც შრომის ინსპექციამ ინსპექტირება ჩაატარა, კომპანიებში ძირითადი პრობლემები გამოიკვეთა შრომითი ხელშეკრულების ნაწილში და სწორედ სამუშაო საათების აღრიცხვის მიმართულებით რაისალი პარტელიანი აცხადებს, რომ ამ დროის განმავლობაში პრობლემას წარმოადგენდა პანდემიის პერიოდში COVID რეგულაციების აღრიცხვის საკითხი. Რეალურად ყველა სექტორში და ეს სექტორიც არ არის გამონაკლისი, სადაც კი ინსპექტირება განხორციელდა, სხვადასხვა ტიპის შეუსაბამობები გამოვლინდა. იქნება ეს შრომის კონტრაქტების არარსებობა, ან თვითონ შრომის კონტრაქტებში არასწორად გაწერილი შრომის პირობები, სამუშაო დროის აღრიცხვასთან დაკავშირებული პრობლემები, იქნება ის ასევე შვებულებების თემა, დროებითი საავადმყოფო ფუცლის სარგებლობა თუ ასე შემდეგ. რეალურად სხვადასხვა ტიპის გამოწვევები ყველა საკითხს ახლავს. ეს პრინციპში ბუნებრივიც არის გამომდინარე იქიდან, რომ მართალია რეფორმა 2020 წელს გატარდა, თუმცა იმისთვის, რომ სწორად დაინერგოს, ამას კვლავ ჭირდება დრო. მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ მოვისმინოთ მათი მხრიდან, კონკრეტულად ამ სექტორში კვლავ რა პრობლემები აწუხებთ მას, იმისთვის, რომ ჩვენ რაღაც გადაკვეთის გზები ვიპოვოთ და ვიფიქროთ სამომავლო თანამშრომლობის გზით, როგორ შევამცირდოთ ეს პრობლემები და როგორ აღმოფხვრათ რიგი შემთხვევებში, იმიტომ რომ ისინი არიან თავისუფლი დამსაქმებლები და ის თუ როგორ არის დასაქმებულთა უფლებები დაცული, ეს მნიშვნელოვან წინათ განაპირობებულია სწორედ იმით, თუ როგორ პოლიტიკას ატარებენ ეს დამსაქმებლები სამუშაო ადგილებზე. საქართველოს პროფკავშირებში საუბრობენ შრომის ინსპექციის მანდატის გაზრდაზეც, რომელიც ასევე შრომის კანონმდებლობაში შესული ცვლილებების ნაწილი იყო. ჩვენ გვახსოვს, რომ აღნიშნულ გადაწყვეტილებას კერძო სექტორი კრიტიკულად აფასებდა, თუმცა დღეს, როგორც პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე აცხადებს, ბიზნესმა პრაქტიკაში დაინახა, რომ აღნიშნულ გადაწყვეტილებას არ ჰქონია უარყოფითი გავლენა მათ ბიზნეს საქმიანობაზე, უფრო მეტიც, რაისალი პარტელიანის განცხადებით, უწყებას კერძო სექტორთან მიმართებით მობიერი დამოკიდებულება აქვს. Მადლობა ანკა. ანკა ჯოხაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.